ვარდების წალკოტი ველის ციხეში, რომელიც წელიწადის ნებისმიერ დროს ყვავის, როგორ დაიწყო საქმიანობა ნინო ზღაპარაძემ. მეუღლემ საჩუქარი უნდოდა რომ გაეკეთებინა და მომცა ფული. Da მითხრა რომ ნუ წადი და სამკაული იყიდე რამე შენ რაც გენდომებაო მე ვიფიქრე რომ ყველაზე ძალიან სამკაული არ გამაბედნიერებდა აი ნამდვილად გამაბედნიერებდა ის რომ ქონოდა კარგი ჯიშის ვარდები გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის თანამშრომლებმა COVID საწინააღმდეგო ვაქცინაცია ჩაიტარეს ჩემი თანამშრომლების 80% არის დღეს ვაქცინირებული ყველა ვიცერი ცინოფარმით ჩემი ოჯახის წევრებიც და მე მოუწოდებ მთელ მოსახლეობას თუ არ იქნება იმუნური ფენა რომელსაც განაპირობებს ვაქცინაცია კორონავირუსს ვერ შევაჩერებთ რა არგუმენტები აქვთ COVID საწინააღმდეგო ვაქცინაციის მოწინააღმდეგეებს ინტერვიუ ჟურნალ ქაკუთხედის რედაქტორთან ახაშნის საჯარო სკოლა სასკოლო სპორტული სპარტაკიადის გამარჯვებული გახდა კარგი წინააღმდეგობაც გაგვიწია მაგრამ შევეცადეთ და მოუგეთ ეხლა მემზადებით ჟუნიორთა თასის გათამაშებაში საღამო მშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამიაშვილი გაგაცნობთ ვარდების წალკოტი ველის ციხეში ნინო ზღაპარაძის ბაღში 200-ზე მეტი ჯიშის ვარდი წელიწადის ყველა სეზონზე ყვავის პროფესიით პიანისტმა და ვოკალისტმა საქმიანობა სამკაული შესაძენად ნაჩუქარი თანხი დაიწყო მცენარებს თავად უვლის და მათთან ურთიერთობა სულიერ სიმშვიდეს ანიჭებს როგორ გამოიყურება წალკოტი ვარდობის თვეს ეთერ თეთრაძის სიუჟეტი ორტეზის, ოსტინის, ტანტუს, იაპონიის, ლეონარდო და ვინჩის და კიდევ 225 ჯიშის ვარდი ველის ციხეში ნინო ზღაპარაძის ეზოში ხარობს. პროფესიით პიანისტი და ვოკალისტი წლებია ვარდებს აშენებს. ეს არის ჩემი პირველი ვარდი, რომელიც შევიძინე და ეს არის კორდესის კონფეტი და გერმანული ვარდია, ძალიან გამძლე, მდგრადი და ძალიან ლამაზი ფერი, როგორც ხედავთ. ოჯახში სადაც გაიზარდა უამრავი ყვავილი ხარობდა ვარდების სიყვარულიც ბავშვობიდან აქვს. როდესაც დაქორწინდა ქმრის ეზოში მხოლოდ სამი ძირი ვარდი იდგა. ამიტომ გადაწყვიტა ვარდები გაეშენებინა და ეზო წალკოტად ექცია. მქონდა სურვილი რომ ჩემს ეზოში რომ გავთხოვდი მქონოდა ვარდების ბაღი და რომ მოვედი აქ დამხვდა სამი ვარდი, სამად სამი ვარდი. მერე მეუღლემ საჩუქარი უნდოდა რომ გაეკეთებინა და მომცა ფული. Da მითხრა რომ ნუ წადი და სამკაული იყიდე რამე შენ რაც გენდომებაო მე ვიფიქრე რომ ყველაზე ძალიან სამკაული არ გამაბედნიერებდა აი ნამდვილად გამაბედნიერებდა ის რომ ქონოდა კარგი ჯიშის ვარდები რომ გამოვსულიყავი გარეთ და მე ნახა ეს მრავალი ნუ მაშინ მრავალი არ იყო სულ 16 ჯიში მომივიდა მაშინ მაგრამ იყო ოსტინები ძირითადად და იყო ძალიან კარგი აი სკორდესის ნოვალისი მაგალითად ეს პულმო ორიენტ ექსპრესი ძალიან კარგი ჯიშები აი სკერიო აშრამი და მოკლედ ჩემი ბედნიერება სინამდვილეში დავინახე არა სამკაულებში არამედ ვარდებში და აქედან გამომდინარე პირველად რომ ყიდულობ თუ გაახარებ თუ რაღაცნაირად გაჩუქებენ ვარდს ძალაუნებურად იმხელა დადებით ემოციას გაძლევს რომ გინდება რომ კიდევ სხვა გქონდეს ახლა კიდევ სხვა და ასე შემდეგ ახლა ამეზოში ევროპის ქვეყნების გამორჩეული სანერგეებიდან ჩამოტანილი 200-მდე ჯიშის საკოლექციო ვარდი ხარობს მისი უნიკალურობა კი იმაშია რომ ადრე გაზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე ყვავის ვარდი რომელსაც ქვია რაფლი. აი შეხედეთ უბრალოდ როგორი დაწეწილი ვარდია და არის განსაკუთრებული იმით რომ ესეთი მოყვანილობა არ აქვს სხვა ჩვეულებრივ კლასიკურ ვარდებს. საკოლექციო ვარდები კი ზუსტად მაგით გამოირჩევა რომ არის ადრე გაზაფხულიდან მოყვავილე გვიან შემოდგომამდე ზამთრამდე თუ არ გასხლავ მანამდე ჩვეულებრივ ექნებათ კოკრები და ჩვეულებრივ ზამთარშიც იყვავილებენ და არიან უხვად მოყვავილეები როგორც ხედავთ და არიან კიდევ განსაკუთრებული იმებით რომ უფრო მდგრადები არიან დაავადებებთან. ყვავილების მოყვარული ქალბატონი თითოეულ ვარდს ინდივიდუალურად უვლის, სხლავს და წელიწადში რამდენჯერმე წამბლავს. იგი მათთან ურთიერთობისას სულიერ სიმშვიდეს გრძნობს. ვარდი ჩემთვის არის ყოველ რიგში კარგი განწყობა.
stimuli ცხოვრებისთვის, რაღაც სილამაზეს რომ ეხები, ძალაუნებურად ხარ სასიამოვნო გარემოში პირველ რიგში ახლა კიდე. Და აქედან გამომდინარე აი ეს წვრილმან პრობლემებს თავისუფლად შეგიძლია გაექცე, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ბარდებში გავლით, გამოვლით, შემდეგ მოვლით და ზრუნვით, მზრუნველობა შესაბამისად უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ არ არის ეს გაქცევა სამყაროდან პირიქით. Გადამაქვს უფრო სასიამოვნოზე ეს ჩემი ემოცია, ჩემი განწყობაც. სამი შვილის დედამ გადაწყვიტა ეს საქმიანობა ბიზნესად ექცია. ვარდის ტოტებს აკალმებს და გასაყიდად ამზადებს. ჯერჯერობით მხოლოდ ადგილობრივები ყიდულობენ. სურვილი აქვს, რომ მისი ვარდები უფრო მეტმა ადამიანმა გაიცნოს და ბიზნესი გააფართოვოს. ვარდები ჩემთვის არის სიყვარული, ბედნიერება, ყველაფერი. აი ამას ნიშნავს ჩემთვის. Და პლუს თან ცოტა-ცოტა მატერიალურადაც შესაძლებელია, რომ რაღაცნაირად წამოგეხმაროს. Მით უმეტეს დიასახლისისთვის კიდე ყოველი თეთრი საჭიროა, ხო? მინდა რომ ვაქციო ეს ჩემს ბიზნესად, გაიზრდებიან ბავშვებიც და შესაბამისად უფრო მეტი დროც მექნება და მოკლედ ასე რა, ნამდვილად ვცდილობ რომ ვაქციო ბიზნესად. Нино Згапарадзис саколлекцио вардебит უკვე დაინტერესდა ღვინის მარან მუზეუმი ნუმისის მფლობელი ნუნუ გიორგაძე. Ман 200 ნერგი უკვე შეიძინა ვარდების მოყვარულს კი საჩუქრად სპეციალური წიგნი გადასცა, სადაც მცენარის მოვლისა და გამრავლების შესახებ არის საუბარი. მე ყოველთვის მესმოდა რომ ჩემთან აქვე ახლოს მეზობლად იყო ძალიან ლამაზი ვარდების ბაღი და ჩემ და სამარცხინო თვიძახი რომ იმდენად დაკავებული ვარ ვერ მოახერხე გამოსვლა, მაგრამ რამოდენიმე ხნის უკან გამოვედი და ნუ არ ვიცი როგორ გითხრათ, შევიშალე. იმდენი სახეობა ნახე, ისეთი სილამაზე, ისეთი სურნელი და თვითონ მასპინძელიც იმდენად ვარდებივით ძალიან სურნელოვან, ძალიან სასიამოვნო, ძალიან მსუბუქად რომ კონტაქტში შემოვა, ძალიან კარგი ადამიანია, რომ მაშინდელ თითქმის ყოველ დღე ვსტუბრობ ჩემ სტუბრებთან ერთად. ველისციხელი ნინო ზღაპარაძის სურვილი და მთავარი მიზანია რომ კოლექციონერი გახდეს, ეზოში ვარდების ბაღი გააფართოვოს და ტურისტებს ფოტოსესიებისთვის უმასპინძლოს. ჩემი ყველაზე დიდი სურვილი არის ის რომ მქონდეს ჩემს ეზოში სუნთლიანად გაკეთებული კოლომბები, ანუ კოლომბი ნიშნავს ერთი სახის ვარდები, რომ იდგას ერთ ნაწილში, მეორე ჯიშის მეორე ნაწილში და ასეთი რაღაც და მინდა რომ ხალხმა ისიამოვნოს ამით და მინდა რომ ანუ სხვასაც მხოლოდ მე არ ჩემ თავს არ მივანიჭო ეს სიამოვნება, მე ნამდვილად გულით მინდა რომ მრავალ ადამიანმა განიცადოს ის ბედნიერება. ნინო ზღაპარაძის ვარდები წლის ყველა სეზონზე ყვავის, თუმცა ყველაზე ლამაზი და შთამბეჭდავი მაისში ვარდობის თვეს არის. გურჯაანის მუნიციპალიტეტში სასკოლო სპორტული სპარტაკიადის გამარჯვებული კალათბურთში სოფელ ახაშნის საჯარო სკოლა გახდა. გამარჯვებულებს მედლებთან და სიგელებთან ერთად ფულადი ჯილდო გადაეცათ. შეჯიბრებაში მეორე ადგილი სოფელ ჩუმლაყის საჯარო სკოლამ დაიკავა, მესამეზე კი ქალა გურჯაანის მეორე საჯარო სკოლის გუნდი გავიდა. ახაშნის საჯარო სკოლის მოსწავლები ახლა ჯუნიორ თასის შეჯიბრისათვის ემზადებიან, რომელსაც საქართველოს დედაქალაქი თბილისი უმასპინძლებს. ჩვენ ვითამაშეთ ჩუმლაყთან, საკმაოდ კარგი გუნდი იყო, კარგი წინააღმდეგობაც გაგვიწია, მაგრამ შევეცადეთ და მოუგეთ. საუკეთესო მოთამაშე იყო თორნიკე ჩიტაშვილი და სხვა სასაკვირველი და გამოავლინეს ის თავდადება, ერთგულება, სპორტისადმი სიყვარული და ასე შემდეგ. ეხლა მემზადებით ჯუნიორთა თასის გათამაშებაში. იქ მონაწილეობას მიიღებენ ძირითადად ჩვენი სკოლის დაკომპლექტებული ბავშვები, 10-ში და 11 წრეში დაბადებული ბავშვები. გურჯაანის თოჯინების სახელმწიფო თეატრმა მორიგ პრემიერას უმასპინძლა. თითქმის ორწლიანი იძულებითი პაუზის შემდეგ ქუთაისიდან მოწეულმა რეჟისორმა ლევან გაბრიჭიძემ ვაჟა-ფშაველას ნაწარმოების ჩხიკვთა ქორწილის პერსონაჟები გააცოცხლა. პრემიერა მანშლაგი ჩაიარა. ახალი სპექტაკლი თოჯინების თეატრის 30 წლის იუბილეს მიეძღვნა. წარმოდგენა კოვიდ რეგულაციების სრული დაცვით გაიმართა. Yeah.
თოჯინების თეატრს და მომეწონა არწივი რომ გამოდიოდა. პანდემიის დროს რომ აღარ იყო თეატრები ძალიან მომენატრა. ძალიან მომეწერა. ვინ მოგეწონა ყველაზე? არწივი. დავესწარი მე ამ სპექტაკლს და ძალიან მომეწონა. განსაკუთრებით მომეწონა ზაქარამ, რომ ბარტყები გადაარჩინა და კიდევ არწივი. აი, არაჩვეულებრივი რომ ეს სპექტაკლი იყო, ძალიან მომეწონა. მე ვარ დიდი გულშემატკივარი გურჯაანის თოჯინების თეატრის და ეს სპექტაკლი იყო ნამდვილად გამორჩეული, განსხვავებული და ვულოცავ თეატრს დღევანდელ პრემიერას და ვუსურებ მომავალ დიდ წარმატებებს. მიხარია რომ ძალიან ნიჭიერ დასში მომიხდა მუშაობა. ეს პირველი ჩემი პირველი შეხვედრა იყო ამ დასთან და წარმატებულად დაძლიეს ეს ამოცანები, რაც დასახული იყო მსახიობების წინაშე. თავარი ის არის, რომ ღირებულება ქალაქის, მე ვამბობ გურჯაანზე, ისა იმით განისაზღვრება, რომ მას არაჩვეულებრივი თოჯინების თეატრი აქვს. გურჯაანის თოჯინების სახელმწიფო თეატრი 30 წლისაა. სწორედ თითქმის ორწლიანი პაუზის შემდეგ, სწორედ დღეს სიმბოლურად ძვირფას მაყურებელს თეატრმა უმასპინძლა. შედგა პრემიერა აჟაფშაულას მოთხრობის ჩხიკთა ქორწილის მიხედვით. გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის თანამშრომლებმა COVID საწინააღმდეგო ვაქცინაცია ჩაიტარეს. ჩინური წარმოების სინოფარმით ისინი გურჯაანის ჯო ჰოსპიტალში აიცრნენ. როგორც მედიკოსები ამბობენ, ვაქცინაცია პანდემიის დამარცხების უალტერნატივო გზა არის. ჩემი თანამშრომლების 80% არის დღეს ვაქცინირებული, ყველა ავიცერით სინოფარმით, ჩემი ოჯახის წევრებიც. და მე მოუწოდებ მთელ მოსახლეობას, თუ არ იქნება იმუნური ფენა, რომელსაც განაპირობებს ვაქცინაცია, კორონავირუსს ვერ შევაჩერებთ ვერავითარ შემთხვევაში. თქვენთვის ალბათ კარგად არის ცნობილი, რომ დღესდღეობით უკვე შემოვიდა სხვა შტამებიც საქართველოში. იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი და ჩვენი ოჯახის ჯანმრთელობა, ყველას მოუწოდებ ვაქცინაციისაკენ. არაფერი გართულება არ გქონია არც ერთ თანამშრომლეს, აბსოლუტურად არაფერი. ყველაფერმა ჩაიარა ნორმალურად. პატარა გვერდითი მოვლენებიც რომ ქონდეს ადამიანს, ჯობია ვაქცინირებული იყოს და დაიცვას თავი კორონავირუსული დაავადებისაგან. იმ ეტაპზე, როცა მე უნდა გამეკეთებინა ვაქცინა, სინოფარმი იყო ახალი შემოსული და მექანიკურად დავრეგისტრირდით ჩვენ სინოფარმზე. განსაკუთრებული არაფერი, იგივეა სინოვაკი, როგორც სინოფარმი, ისიც ჩინური ვაქცინა. ასტრაზენეკას აქვს ცოტა უფრო მეტი გვერდითი ეფექტები და ასაკიც შეზღუდული. ეპიდემიოლოგები, ექიმები მოსახლეობას მოუწოდებენ გაიკეთონ ვაქცინაცია, რადგან ეს პანდემიასთან ბრძოლის ერთადერთი საშუალებაა. თუმცა საქართველოში მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ფიქრობს, რომ ვაქცინამ შესაძლოა მათ ჯანმრთელობაზე უარყოფითი გავლენა მოახდინოს. ვაქცინაციის წინააღმდეგია ხათუნა საგინაშვილი, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი, ქვაკუთხედის რედაქტორი. თუ რა არგუმენტები აქვს მას, იგი თავად მოგვიყვება. ქალბატონო ხათუნა, მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. როგორც ვიცით, თქვენ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციით 10 წლის წინააღმდეგი ხართ. არგუმენტები რომ გითხრათ, რატომ ფიქრობთ, რომ ადამიანებმა ვაქცინაცია არ უნდა გაიკეთონ? პირველ რიგში უნდა თქვა ის, რომ ჩვენ ვაქცინაციის პროცესი განყენებულად არ უნდა განვიხილოთ, არც ასე განყენებულად არ უნდა განვიხილოთ მიმდინარე პანდემია, რომელმაც აი წელიწადზე მეტია შეაზარზარა მთელი მსოფლიო. მე მიჩეული ვარ, როგორც მორწმუნე ადამიანი, ყველაფერი განვიხილო ესქატოლოგიური სწავლების ჭრილში, იმ ეპოქის გათვალისწინებით, რომელ ეპოქაშიც, აი ამ აბედით ეპოქაში გვიწევს ჩვენ ცხოვრება. ალბათ უპრიანია, თქო გავიხსენო ჩვენი უწმინდესი ძალიან გახშირებული მოწოდებები იმისკენ, რომ მოვემზადოთ ბოლო ჟამისთვის, რომ ძალიან ახლოს არის დრო. სხვათაშორის პანდემიამდე უწმინდეს ჰქონდა ხილვა, რომ ადამიანები იყვნენ სახლებში გამოკეტილი და ითხოვდნენ შველას და მერე მართლა მთელი სიზუსტით ახდა მის ეს ხილვა. და ჩვენ ვიცით, რომ პატრიარქი არის ღვთის ადამიანი, მას ღვთისგან აქვს ხშირად მინიშნებები და ჩემი სურვილი იქნება პირველ რიგში, რომ ჩვენმა გონიერმა მოსახლეობამ გვისმინოს არა იმდენად ჩვენ, რამდენადაც ჩვენს უწმინდეს, ჩვენს ეკლესიას, წმინდა სინოდს და ღმერთშემოსილ მამებს. ქალბატონო ხათუნა, რადგან პატრიარქი ახსენეთ, საინტერესოა საპატრიარქო რას ფიქრობს ვაქცინაციის შესახებ? თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ? ა ჩვენ ვიცით, რომ არსებობს სინოდის დადგენილება. სხვათა შორის ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები
სინოდის სხდომის მერე ციყვნე საპატრიარქოში მისწული, მათ შორის მინისტრი ტიკარაძე და სთხოვეს, რომ საპატრიარქო ჩართულიყო ვაქცინაციის პროცესის ეგრეთ წოდებულ რეკლამირებაში, იმიტომ რომ ვიცით, რომ საქართველოში ეს პროცესი მიდის შეფერხებით ხალხისადმი, ხალხში არსებული ძალიან დიდი მდობლობის გამო და საპატრიარქოდან კატეგორიული უარი მიიღეს ამაზე და ამანაც ძალიან უნდა დაგვაფიქროს ჩვენ. რატო არ წამოვიდა პირდაპირ მოწოდებები წმინდა სინოდიდან იმასთან დაკავშირებით, რომ ხალხი მასობრივად შეერთოს ვაქცინაციის პროცესში და ვითაც ყურნი აქვს სასმენად, ისმინოს და გულისხმაყოს, რაც ხდება. მე რომ ახსენე ესქატოლოგიური პროცესი და ეპოქა, რომელშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება, ეს შემთხვევით არ მიხსენებია, სულიერებასთან და სულიერ ცხოვრებასთან კავშირში მყოფმა ადამიანებმა იციან თანამედროვე ძალიან ბევრი ღმერთშემოსილი ამის გაფრთხილება, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ჭეშმარიტ აპოკალიფსურ ეპოქაში და ეს მიმდინარე პანდემია და პანდემიასა და ვაქცინაციაც უნდა განვიხილოთ ჩვენ როგორც გლობალიზაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი და გარდა ამისა სასულიერო პირები რომ გაფრთხილებ რომ სიფრთხილით მოეკიდოთ თანამედროვე პროცესებს და შევიმოსოთ, ესე იგი, ღმერთ შემოსული სიფრთხილე და სიფრთხილე. გარდა ამისა, ასევე ამ ნათქვამთან და ამ გაფრთხილებასთან თანხმობაშია რიგი კეთილსმინდისიერი მეცნიერებისა და მედიკოსების გაფრთხილებები იგივე ვაქცინაციასთან დაკავშირებით. მაგალითად, მახსენდება ფრანგი ნობელის პრემიის ლაურეატი მეცნიერი ლუკ მონტანიე, რომელმაც გამოუთქვა ვარაუდი და ფაქტიურად მას უკვე ჩამოყალიბებულიც აქვს ეს აზრი, რომელიც ძალიან საგულისხმოა და კომპეტენტურია ჩვენთვის, რომ ეს ვირუსი არ არის შემთხვევით წარმოქმნილი, ისე როგორც ცდილობდნენ დაემტკიცებინათ ჩვენთვის თავიდან, რომ ეს თვითონ ღამურებისა და რაღაცა რეპტილიების ჭამის შედეგად ჩინეთში წარმოიქმნა. ამბობს მონტანიე, რომ ვირუსი ლაბორატორიულად არის ხელოვნურად შექმნილი, სწორედ იმიტომ, რომ დღესდღეობით აი ეს შედეგი მიგვეღო და მსოფლიო დამდგარიყო მასობრივი ვაქცინაციის პროცესის წინაშე. და ბევრი კეთილსინდისიერი, მართლა აკადემიური წრევი და წარმომდგარი პროფესიონალი გამოთქვავს ვარაუდს იმის შესახებ, რომ არა ვაქცინა წარმოიქმნა ვირუსისთვის, არამედ სწორედ ვირუსი შეიქმნა იმისთვის, რომ მსოფლიო ვაქცინაცია ჩატარებულიყო. ქალბატონო ხათუნა, თქვენი აზრით, პატრიარქი ამ საკითხზე რატომ არ აკეთებს ოფიციალურ განცხადებას? რაც სათქმელია, მე მგონი თქვენს ის, რომ არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ბიოეთიკის ნორმებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. აქ იგულისხმობდა ის, რომ გახმაურდა, მე მგონი, აღარც მალავენ და თვითონ წამრის სააგენტოს საიტებზე მითითებულ ანოტაციებში უკვე მითითებულია აშკარად ის, რომ აი ეს გენ მოდიფიცირებული ვაქცინები AstraZeneca, Moderna და Pfizer-ი არის შექმნილი, გამოყვანილია ესე იგი აბორტირებული ემბრიონის თირკმელში და სწორედ ამას გულისხმობდა საპატრიარქოს და სინოდის დადგენილებას, რომ უნდა გაეცეს კითხვები და პირ მოცხოვეს ხელისუფლებას, რომ გასცენ კითხვები იმასთან დაკავშირებით, რამდენადაა დაცული ბიოეთიკის ნორმები და რა ვარაუდები და ეჭვებიც არსებობს ამ ვაქცინასთან დაკავშირებით. მოსთხოვა კიდევაც შესაბამის კომპეტენტურ ორგანოებს, რომ ამას გაეცეს პასუხი, მაგრამ ეს დარჩა ხმათ გაღადებლით და მე არ მსმენია, რომ ოფიციალურ დონეზე საპატრიარქოს გამოთქმულ ვარაუდებს ვინმე უპასუხოს. ქალბატონო ხათუნა, ასევე თქვენი პოსტი წავიკითხე, სადაც ამბობთ, რომ თუ დაიწყება არავაქცინირებულთა დევნა, ვაქცინა სულ უფრო დაემსგავსება ანტიქრისტეს ბეჭედსო. თქვენ გაქვთ ფაქტები, როდესაც დევნიან იმ ადამიანებს, რომლებიც არ იკეთებენ ვაქცინას? ათონის ფრიდან ერთი გვენის მონასტრის იღუმენმა მაგათად პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ წვეთ ვაქცინირებულებთან ყოველგვარ კავშირს, არ ვაზიარებთ მათ და ესე იგი მათ არც ახსარებაზე მივიღებთ და პირდაპირ გვაფრთხილებენ, რომ ეს ვაქცინა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია უკვე დაგროვილი, შეიძლება იყოს სულიერ საფრთხის შემცველის და შეიძლება ხა და შეეხება დევნას, უკვე ძალიან ოფიციალურ დონეზე ჟღერდება ასეთი ინფორმაციები, რომ ვაქცინის არარსებობის შემთხვევაში, აგერ შემოაქვთ ხა COVID პასპორტები, იცით თქვენ, საზღვარგარეთ ნოვაციები შექმნეს ვაქცინირებულებისთვის, სპეციალური სამაჯურები შექმნეს და ეს ნიშნავს, რომ საზოგადოების დიფერენცირება ხდება უკვე ამ ნიშნით, ვინ არის ვაქცინირებული და ვინ არ არის. და არაერთმა ოფიციალურმა პირმა უკვე თქვა, რომ
საბოლოო ჯამში დღის წესრიგი თვითონ მოიტანს იმას, რომ ადამიანები იძულებული გახდებიან ვაქცინა გაიგეთ, იმიტომ რომ ვაქცინის გარეშე მათ არ შეეძლებათ საზღვრის გადაკვეთა, არ შეეძლებათ რაღაცა სერვისების და მომსახურების მიღება. ეს ძალიან ოფიციალურად უკვე ითქმის, არა კულვარულად, არამედ ოფიციალურ დონეზე და როგორც ჩანს, ეს სწორედ იმ გლობალისტების გეგმებში შედის, რომელზეც მე ვისაუბრე და რომელთანაც არის დაკავშირებული მიმდინარე პანდემიის პროცესისა და დაგეგმილი მსოფლიო ვაქცინაციაც. ქალბატონო ხათუნა, თქვენ ფიქრობთ, რომ ვაქცინა ადამიანებმა იმიტომ არ უნდა გაიკეთონ, რომ იგი ადამიანს სულიერად აზიანებს, თუ ამავე დროს ფიქრობთ, რომ ჯანმრთელობაზე აისახება ცუდად? უნდა აღინიშნოს, რომ აქ ორგვარ საფრთხეზეა საუბარი, რაზედაც გვართხილებენ პროფესიონალი მედიკოსები და მეცნიერები და აკადემიური წრეების წარმომადგენლები, არამხოლოდ ქართველები, ალბათ თინა თოფურია სახელი და გვარი ბევრმა იცის, ასევე აკადემიკოსი ნოდარ გოგებაშვილიც ასევე იზიარებს ამოსაზრებას, და არამხოლოდ ქართველები, არამედ უცხოელები, რუსები და ასე შემდეგ. გვართხილებენ რაზე, რომ არის ორი ტიპის ვაქცინა, ეხლა რასაც თავაზობენ და რაც არის შემოტანილი. ერთი არის DNM-ის და RNM-ის ჯგუფის ვაქცინები და მეორე ტრადიციული გზით მიღებული ვაქცინები. DNM-ის ტიპის ვაქცინებს პირობითად ქვია ვაქცინა, ეს არის სასწრელი ბიოლოგიური აგენტი, როგორც ამბობენ პროფესიონალები, და საქმე გვაქვს გენურ თერაპიასთან. ანუ საუბარია იმაზე, რომ ეხებიან ადამიანის გენოფონდს, DNM-ს გესმით? ესე იგი, შიმპანზეს დასუსტებული ადენოვირუსის შეყვანა ხდება ორგანიზმში, მერე ხდება გადაცემა ინფორმაციის, რომ თვითონ ორგანიზმა, ადამიანის ორგანიზმა გამოიმუშაოს ცილები, რომლებზედაც უნდა წარმოიქმნას მერე ეს ანტისხეულები. ანუ ეს არის უპრეცედენტო, ასეთი რამე კაცობრიობის ისტორიას არ ახსოვს. თავის დროზე ხა შეიძლება ბევრმა ოპონენტმა გითხრას, რომ ასევე ანტიბიოტიკს და ყველა ნოვაციას სკეპტიკურად უყურებდა საზოგადოება და მსოფლიო, და მე მესმის ხო ამ რეპლიკისაც და ამ რეპლიკას არსებობის უფლება აქვს, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ ასეთ ახალ ძალიან სახიფათო თამაშს რო იწყებს ხო მსოფლიო სამედიცინო საზოგადოების ნაწილ, რო რაღაცა გენურ თერაპიაზე როა საუბარი და ადამიანის გენოფონდს რო ეხებიან, აუცილებელია რომ იყოს დასრულებული კვლევის ყველა ეტაპი, იმიტომ რომ შეიძლება საბოლოო ჯამში მივიღოთ ისეთი შედეგი პრეცედენტო გამოუსწორებელი, რომ ვირუსი არ იყოს იმდენად საშიში, რამდენადაც ვაქცინამ გამოუსწორებელი შეუქცევადი პროცესები გამოიწვიოს ადამიანის ორგანიზმში. და როგორც მე ერთ-ერთ ტელეეთერში ვახსენე, 2023 წლამდე არც ერთ ვაქცინას არ აქვს პრეკვალიფიკაცია მიიჭებული, ანუ კანცეროგენობაზე, მუტაგენობაზე არა აქვთ კვლევები დასრულებული და არ ვიცი თვითონ თუ არა კიბოსუჯრედების წარმოქმნას, მუტაციების წარმოქმნას ადამიანის ორგანიზმში, და ასთავარია შეიძლება გამოიწვიოს მთელი თაობების სტერილიზაცია, არც ფერტილობაზე, ანუ გამრავლების უნარზე ვაქცინებს კვლევები ჩატარებული არ აქვთ. აი ეს არის მთავარი საფრთხე, რომელზედაც საუბრობენ სწორედ ის კეთილსინდისიერ მედიკოსები, რომლებიც მე უკვე ვახსენეთ. ქალბატონო ხათუნა, თქვენ ამ ინფორმაციას რა წყაროებზე დაყრდნობით გვიყვებით, რომ ვაქცინა უარყოფითად მოქმედებს სხვადასხვა ორგანოზე, ხელსუშლის გამრავლებას და ასე შემდეგ? თქვენ და საზოგადოება დღემდე არ იცის, რომ როგორც რომ ყავს ჩვენ ეს ცნობილი ტრიადა იმნაძის, გამყრელიძის და ასე შემდეგ, და ყველა ეთერი მათ აქვს დაპყრობილი, საზოგადოების დიდმა უმრავლესობამ არ იცის, რომ ამ ადამიანებს ყავს ძალიან სერიოზული ოპონენტები აკადემიურ წრეებში, და რამაზებს იმის თქმის შესაძლებლობა სწორედ ის, რომ მე ამ ადამიანებთან, რომლებიც ამ პროცესების სერიოზულ ოპონენტებად გვევლინებიან და აქ ძალიან სერიოზული არგუმენტები ვაქცინაციის პროცესის საწინააღმდეგოდ, არ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ მასმედიის საშუალებებით გააფრთხილონ საზოგადოება რა საფრთხეებთან არის დაკავშირებული მიმდინარე ვაქცინაციის პროცესი. აი შედეგი სწორედ მათი ასეთი მასმედიის, ასეთი არაკეთილსინდის დამოკიდებულების ისას, რომ ესე იგი ბზამზარებულად საზოგადოებას მიეწოდება როგორც უალტერნატივო ინფორმაცია ვაქცინაციის, ესე იგი სარგებლობასთან დაკავშირებით, და არავის, ესე იგი ალტერნატიული ინფორმაცია საზოგადოების ნაწილს, ალტერნატიული ინფორმაცია არ მიეწოდება საფრთხეთან დაკავშირებით, და აი ეს კეთილსინდისიერი, ესე იგი მედიკოსები და მეცნიერები, რომლებთანაც მე ვცდილობ კავშირს და რომლებისგანაც ძალიან დიდ ინფორმაციის ნაკადი მოედინება,
mass media is massobrui sašualobebis gverdis avlit soret im saptkhebze saubrobso es vaktsinatsia soret 2023 tsande atarebs eksperimentis saxes da realuri shedegebi randomime telshi gamochteba ikida gaomdinare თუ ესე იგი ეს კვლევები დასრულებული რო იქნება და დაიდება რეალური სურათი ამ ვაქცინებს გარდა იმისა რაც გამოჩნდა უკვე და უკვე იმ შეფლე საწყალი საბრალო ექთანი მეგი გოცირიძე გასო თქვენ ამფილაციის შოკი დაფია სინამდვილეში ძალიან დიდი ვნებათა ღელვა საზღვარგარეთაც ამერიკაში მაგალითად იგივე გენური თერაპიით შემუშავებული ჯონსონ ან ჯონსონის ვაქცინასთან დაკავშირებით ამოღებული იქნა ხმარები და იმის გამო რომ AstraZeneca, Johnson & Johnson-ი და ეს გენური თერაპიით მიღებული ვაქცინები იწვევს თრომბოზებს, მაგრამ აქ მარტო თრომბოზებზე არაა ლაპარაკი, ლაპარაკია კიდე სხვა მიმართულებით სახების წარმოშობის შესაძლებლობაზე. და აი საიდან მაქვს ეს ინფორმაცია? მე ინფორმაცია მაქვს იმ ადამიანებისგან, რომლებიც მასმედიით იბლოკებიან, მაგრამ აქვთ სამედიცინო კლასიკური განათლება, მეცნიერებათა დოქტორები არიან და აქ სამეცნიერო ხარისხი და შესაბამისად ძალიან სერიოზულ წონას ფლობენ სამეცნიერო წრეებში. ქალბატონო ხათუნა, ფაქტია, რომ ვირუსი არის ვერაგი. ადამიანები იღუპებიან კორონავირუსით და თუ ვაქცინას არ გაიკეთებენ, მაშინ რა არის ვირუსის საპირწონე? რა გააკეთონ იმ ადამიანებმა, რომლებიც რისკ ჯგუფში არიან და მათ სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება? პირველ რიგში უნდა ვთქვა, როგორც მორწმუნე ადამიანმა ის, რომ ეკლესიის სწავლებით ყველანაირი განსაცდელი არის ღვთისგან დაშვებული საიმისოთ, რომ ადამიანმა გადარჩენის ეკლესიის გზა მონახოს და მე ვისურვებდი, რომ ეს დიდი განსაცდელი, რომელმაც ესე პარალიზება მოახდინა მთელი მსოფლიოს ცხოვრებისა ბოლო 1 წლის წელიწადნახევრის განმავლობაში, იყოს შემოგრუნების დასაწყისი იმისთვის, რომ ადამიანებმა მასიურად ღმერთის გზა მონახონ და პირველ რიგში ავადმყოფობებს უკურნალონ სულიერი გაგებით, ეკლესიური აღსარებითა და ზიარებით. ვიცით, რომ ყველა ავადმყოფობა არის ცოდვის საზღაური და მე ღრმად მწავს, რომ ადამიანები თავის თავში მონახავენ ძალას და დაიწყებენ სულიერ ცხოვრებას ღმერთი ხორციელი კურნების თვალსაზრისითაც აუცილებლად გამოსავას უჩვენებს და ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო ყველა მორწმუნე ჩემი თანამოაზრე ასე ცხოვრობს და ჩვენ ასე ვებრძვით ყველა იმ პრობლემას, რომელსაც ცხოვრობა ყოველდღიურად გვთავაზობ და ყოველ შემთხვევაში ღვთის შეწევით დღემდე ღმერთის შეწევით დავზლიეთ ყველანაირი წინაღობა და გწამ სუფლის და უფლის შეწევნის და მე ვიცურვებდი, რომ ყველა ქართველმა უფლის გზა მონახოს. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. გვესაუბრებოდა ხათუნა საგინაშვილი, სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი, ჟურნალი „ქვაკუთხედის“ რედაქტორი.